თავი მოიკლა მწერალთა კავშირის სხდომის დროს მაღლა ოთახში ორლულიანი თოფით. გაასამართლეს მკვდარი, ტაბუ დაადეს მის შემოქმედებას, მისი სახელის ხსენება და მისი დატირებაც კი აუკრძალეს ხალხს. პაოლ ლოიაშვილი პირველი პოეტი იყო, რომელიც საბჭოთა რეპრესიებმა შეიწირა. იგი აქტიურად აკრიტიკებდა რეჟიმს და ამის გამო გახდა კიდეც მისი მსხვერპლი. იგი იყო წისფერყანწელთა დამაარსებელი, მე-19-მე-20 საუკუნის უბრწყინვალესი პოეტი ტიციან ტაბიძის მეგობარი. მიხეილ ჯავახიშვილმა თქვა კიდევაც მას, რომ ყველას გვაჯობა მაგარი ვაჟკაცი ყოფილაო. და ზუსტად ეს იყო, რომ მან დაპატიმრებას დაასწრო თავისი თვითმკვლელობით. მისი დაკრძალვის შემდგომ ტიციან ტაბიძე დაიბარეს და მისი საჯარო გაკიცხვა მოთხოვეს, რის გამოც ტიციანის ისტორიაც ტრაგიკულად გაგრძელდა და იმისთვის, რომ მოისმინო გაგრძელება, ვინაიდან ტიციანის საფლავი დღეს არ არსებობს, ამ ისტორიას უკანა გზაზე მოგიყვები. მე კი ვემშვიდობები პაოლოს და გემშვიდობებით თქვენ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გახსოვდეთ. პოეზია უპირველეს ყოვლისა.